ახალ შენახული მაგ ბაღებს არ ეწევიაგო. ამდენმა უსამართლობამ გადამაწყვეტინა, რომ გადამედგა ეს ნაბიჯი. გადამედგა ნაბიჯი იმისთვის, რომ აი წვილი შემეტანა ჩემი ქართული ოცნების აღდენაში. და ის შუქი გზა და წყალი დასამადლებელი ხალხზე არ არის. და საერთოდ რაც ხელისუფლება გააკეთეს, ვალდებულია რომ გაუკეთოს ხალხს, იმიტომ რომ ის ავირჩიეთ იმისთვის, რომ გვემ სახუროს და რა იმისთვის, რომ ჩვენ დაგვიყენოს მსახურად. და დღეს ხალხი აღმოჩნდა ხელისუფლების მსახური. და ეს ხელისუფლება არის ერთი მუჭა და რამდენიმე ადამიანის მსახურია მთელი ქვეყანა. რა ჩვენ გითხრეს, რომ ხალხს გადაეცით, რომ ესე იგი იმდენი სამუშაო ადგილი იქნება და ისეთი კარგი ანაზღაურება იქნებაო, რომ პენსიას აღარ ინატრებთო და ის პენსია იქნება ღირსეული, იქნება 220 ლარიდან და ზემოთ. შრომის და დამსახურების სტაჟის მიხედვით იქნება, ყველას დამსახურებით პენსია იქნება. აი, რატომ უნდა შევცვალოთ ისეთ? იმიტომ უნდა შევცვალოთ, რომ მე-9 წელი მიმდინარეობს და 9 წლის განმავლობაში ამ კაცმა რაზეც ისაუბრა და რაც შეგვპირდა. 10% თითქმის ყველაფერი გახადა მხოლოდ პიარის ნაწილი, გახადა ქვეყანა პოტიომკინის სოფლად და უამრავი თანხების ფლანგვა, 8 მილიარდი დოლარი მარტო მისი პერიოდში აღებული საქართველოს ვალად, რომელიც ამ ბავშვებმა უნდა გადაიხადონ. ცილებლად მივალა არჩევნებზე. ყველა პენსიონერი დიდათ ნაწყენია. დიდათ ნაწყენია, სადაც 104 ლარი უღებულობდი, ევიღე 110 ლარი. 6 ლარი რა მოსამატებელი იყო, ისიც მისი ყოფილიყო, რა აბეჩავებს ამ ხალხს. აბდენი აფირისტობა დაპირებებით დამთავრდება. შეგვისრულებს თუ არა და ჩვენ აგერ ვიქნებით, ის იგი წავა მის გზას. ჩვენი არის ციტრუსი, ჩვენი არის ჩაი, ჩვენი მწვანე ოქრო იყო, მანდარინს ჯობიოდა. ეკალბარდია ზეთ. ძალიან მალე ხელისუფლებაში როგორც კი მოვალ, ყველაფერი შეიძლება უკეთესობისაგან. ყველა ადამიანი თავის თავზე, თავის ოჯახში, თავის ჯიბეზე იგრძნობს შეღავაც. სადმე სოფელში თუ ბაღი იყო, ჩობულეთის რაიონში მე მგონი ყველგან ბაღი აღებულია. სადაც მივედით ეს პრობლემა იყო და ეს პრობლემა მთელი საქართველოს პრობლემაა. აუცილებლად ბაღები უნდა აღდგეს. ბავშვებს ჭირდება როგორც სკოლამდელი ასაკის განათლება და ცოდნის მიღება და ბავშვებს უნდა ჰქონდეს ურთიერთობის საშუალება და ასევე დაწყებითი სკოლები. ძალიან ბევრ სოფელში იყო დაწყებითი სკოლა, რომელიც გაუქმებულია და ბევრგან წავათ ჩვენ ასეთ პრობლემას, რომ ითხოვენ, რომ 3 კილომეტრი, 4 კილომეტრია დაშორებული ჩვენი დასახლებიდან სკოლა და გვიჭის ბავშვების გადაყვანაო და ისინიც აუცილებლად აღსდგება. მე მგონი საკმაოდ დიდი დრო ქონდა მიხეილ სააკაშვილს და ამთავრობას 9 წელი იმისთვის, რომ დაემტკიცებინათ ხალხისთვის, რომ რამდენად ზრუნავენ ხალხზე, რამდენად გული შესტკივათ და რა გაუკეთეს ხალხს. ეხლა იძახია, რომ მეტი სარგებელი ხალხზე. მე მგონი ამგზებს რომ შევხედავთ. იქით დღეს საჩინოში ვიყავით, ქვედაჭყაში ვიყავით, გზები არ არის, სკოლა ბაღი არ გვაქვსო, სკოლა გაურემონტებელი გვაქვსო და რა სარგებელი ნახა მაშინ ხალხმა, რომ უფრო მეწpirdeba. მათ საკმაოდ რო ქონდა დაემტკიცებინათ, ვინ იყვნენ, როგორები იყვნენ, ვისე გაკეთება შეეძლოთ. და არის მეორე მხარეს ბატონი ბიძინა, რომელიც აკეთებდა ქველმოქმედებას უკვე რამდენი წელია, მაგრამ არც ერთი ლენტი არ გაუჭრია. არც ერთი ტელევიზია არ მიუყვანია და არ უთქვია, რომ მე ეს გავაკეთენ. ამას აკეთებდა ქველმოქმედებით, ჩუმად, თავისთვის და ამის შესახებ ალაპარაკდა ხალხი, იმიტომ რომ ხალხმა მაინც გაიგო, რაც არ უნდა დავმალოთ, კეთილი საქმე არ იმალება და საკუთარ თავზე გამოსწადა ხალხმა მისი ხელი, ის შედეგი თუ რისი გაკეთება შეუძლია ბატონ ბიძინას. საქართველოს ყველა კუთხეს, ყველა რაიონს, ჩვენს ავტონომიას უნდა ქონდეს საკუთარი დაფინანსება და ჩვენ სოფლებსაც. ეს დაფინანსებები არის, ყველგან არის, ყველა სოფელს აქვს, მაგრამ არის ცოტაც და ის რაც არის 1-2 ადამიანის ჯიბის ფული. გასაგებია ყველა. სოფელს ის არ ხმარდება. აი მინდა რომ აღდგეს სოფლის მეურნეობა. ჩვენ გვინდა სოფელს დახმარება. გაჭირვებულ ხალხს დახმარება გვინდა. წარმოდგენილი გაგ გონდეთ ახლა თქვენ სოციალური დაუცველის ხალხს. აქ ვარ, მასი ვარი, რატომ გაქვს სარეცხი მაშინა, რატომ გაქვს თურქეთში, რატომ გადადი, მოიხსნას დახმარება.
პივადონო ჯო თურქეთში ასე გედებედი მე იმის რომ შენ ვერ მომეხმარე მე და თურქმა მომცა მე მანათი ორი მანათი მეტი და წევები ეს ხალხი იმსახურებს ყურადღებას იმსახურებს მეც სითბოს და ამ ხალხს პირობას ვაძლევ როგორც კი ხელისუფლებაში მოვალ ეს პრობლემები მოუგვარდება ამათ საოცარი ხალხია, საოცარი სითბო გამოავლინეს და საოცარი მუხტი მოდის ამადგან. და ეს მუხტი, ეს სითბო, ეს ემოცია მეც გადმომეცემა და მაძლევს ძალას. მე ამ ხალხთან ერთად ვიბრძოლებ უკეთესი მომავლისათვის.